მაშასე ჩვენ ვიწყებთ საუბარს საქართველოს ეკონომიკაზე. მე აქვე გეტყვით, რომ სოციალურ ნაწილზე ჩვენ თავარ აქცენტს გავაკეთებთ ხვალ, როდესაც სოციალურ საკითხებზე ასევე დისკუსია გვექნება ამ სტუდიაში. დღეს კი ძირითადად შევეხებით მაკროეკონომიკურ თემებს. წარმოგიდგენ ჩვენს სტუმრებს: ირაკლი მეზურნიშვილი, ქართული ოცნება; მიხეილ მაჭავარიანი, ნაციონალური მოძრაობა; დავით ონოფრიშვილი, ირაკლი ალასანია, თავისუფალი დემოკრატები; და გიორგი პაპავა, პაატა ბურჭულაძე, მოძრაობა სახელმწიფო ხალხისთვის. აღმოჩნდობისა დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველას, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ბატონ მიხეილ, თქვენთან მაქვს პირველი შეკითხვა. გაიცემა ძალიან ბევრი დაპირება წინა საარჩევნოთ და პოლიტიკური პარტიები საბოლოო ჯამში ყველანი ამბობენ, რომ ეკონომიკური ზრდა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ თუ რამე დაპირებას იძლევიან პარტიები, ყველაფერი საბოლოო ჯამში მიბმულია მაინც ამასთან. თქვენი პარტიის ხედვა: როგორ უნდა გაიზარდოს უფრო მეტად საქართველოს ეკონომიკა და რა ძირითად რეფორმებს გეგმავთ? მადლობთ გიორგი. მოგესალმებით. რა თქმა უნდა, მთავარი არის ეკონომიკა. მთავარი საფუძველი საქართველოში არის ეკონომიკა და სწორედ იმის გამო, რომ საქართველოში ეკონომიკური ზრდა შენელდა და მე მინდა ციფრებით გითხრათ, თუ ასე გაგრძელდა, როგორც ახლა მიდის ჩვენი ეკონომიკა, 3%-იანი ზრდა არის საშუალო. ჩვენ 2030 წელს, რაზეც არის ხშირად საუბარი ქართული ოცნების ხრიდან, დავეწევით მაგალითად იმ ქვეყნებს, როგორც არის სურინამი, გრენადა, თურქმენეთი და აზერბაიჯანი დღეს. აი თუ ისე წავიდა განვითარება, როგორც ამას დღევანდელი მთავრობა ანვითარებს ჩვენს ქვეყანაში, ესეთი პერსპექტივა არავის არ ხიბლავს. ჩვენ გვაქვს გამოცდილება, როდესაც ჩვენ ჩავიბარეთ 2003 წელს საქართველო, მე შეგახსენებთ, საქართველოში იყო კორუფცია, იყო ეკონომიკური ძალიან მძიმე სიტუაცია, არ გაიცემოდა პენსიები. ჩვენ გადასახადების შემცირებით, ის რომ გადასახადები 32-დან ჩამოვიყვანეთ 5 გადასახადზე, შევძელით, რომ ეკონომიკური დაცვის უნელყავით, მთლიანი შეფერხებული გაიზარდა და რაც თავარია, გაიზარდა ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური აქტივობა, შემოვიდა ინვესტიციები, ამან მოქცა საშუალება, ძალიან ბევრი ეკონომიკური აქტივობა დაგვეწყო, პენსიები გაგვეზარდა, სოციალური პროექტები დაგვეწყო, ინფრასტრუქტურული პროექტები გაგვეწყო. ეხლა რას ვაპირებთ? ეხლა, იმიტომ რომ ეხლა ძალიან მძიმე სიტუაცია, არანაკლებ მძიმე სიტუაცია, ვიდრე იყო 2003 წელს, მიუხედავად იმისა, რომ თქვა გაყინული პენსიები არ არსებობს და ასე შემდეგ. თუ არ მოხდა საქართველოში მნიშვნელოვანი ეკონომიკური გარღვევა, რას ნიშნავს ეს? ინვესტორმა უნდა დაინახოს, რომ საქართველო არის უფრო მომხიბლარი, ვიდრე ჩვენი მეზობელი ქვეყნები. ეს არის პირველში, ჩვენ ფიქრობთ, რომ უნდა მოხდეს გადასახადების შემცირება, ის გზა უნდა გაგრძელდეს, რაც ჩვენ დავიწყეთ 2004 წელს, როცა მივიღეთ ახალი საგადასახადო კოდექსი და საშემოსავლო გადასახადმა უნდა დაიწიოს, მოგების გადასახადი უნდა გაუქმდეს, არა იმ მექანიზმით, როგორცაც დღეს მთავრობა გვთავაზობთ, არა, საერთოდ უნდა გაუქმდეს და მხოლოდ განაწევებულ მოგებაზე უნდა იყოს 10%, უნდა მცირე ბიზნესი, მიკრობიზნესაც ძალიან მნიშვნელოვანია, უნდა გადასახადი გაუნულდეს და ეს ზღვარი უნდა გაიზარდოს 250 ლარამდე, ანუ ადამიანი თუ დღეში ვაჭრობს 250 ლარს, ის გადასახადს არ უნდა იხდიდეს და ასე შემდეგ. ეხლა მოდი ქართულ ენაზე გადმოვთარგმნი, რას ნიშნავს ეს ყველაფერი, ხო? აი მას ყველაფერზე ვილაპარაკე, მაგრამ ახლა ძალიან პატარა წრემ, ეკონომისტების წრემ თუ გაიგო და ჩვენ მოსახლეობამ ვერა. ეს ნიშნავს, რომ მხოლოდ ამით არის შესაძლებელი დარჩეს ბევრი ფული ბიზნესში, ეკონომიკაში, რომ შეიქმნას ახალი სამუშაო ადგილები. სხვანაირი მექანიზმი არ არსებობს, რომ ბევრი ფული დარჩეს ეკონომიკაში, შეიქმნას სამუშაო ადგილები, მეწარმეებმა დაასაქმონ ახალი თანამშრომლები, გაჩდეს ინვესტიციები, ინფრასტრუქტურული პროექტი არა შენელდეს, არამედ გაგრძელდეს. ბევრი ფული დარჩეს, ბატონ მიხეილ, ეკონომიკაში, მაგრამ რჩება უფრო ცოტა ფული ბიუჯეტში. არა, ბიუჯეტში არა. გარანტიები, თუ კი გადასახადებს ამცირებთ ან ზოგიერთ საერთოდ აუქმებთ, ეს ნიშნავს, რომ ეს გადასახადები არ შევა ბიუჯეტში. რა გარანტია არსებობს, რომ ეს მექანიზმი მოიტანს ეკონომიკის განვითარებას? ზუსტად ასე ქვაყედურობდნენ მაშინდელი ეკონომისტები 2004 წელს, როცა დეკემბერში ჩვენ მივიღეთ საგადასახადო კოდექსი და გადასახადები შევამცირეთ რეკორდულად. ზუსტად ეს იყო არგუმენტი. ჩვენი არგუმენტი აპირისპირა და გამოცდილება საპირისპიროს მეტყველებს. მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ საქართველო გახდა ეკონომიკურად მიმზიდველი, არის საშუალება, აქ შემოვიდეს მეტი ინვესტორი, აქ შემოვიდეს მეტი ტურისტი, აქ შემოვიდეს მეტი ფული და მეტი ინვესტიცია. რა ხარჯი უნდა შემცირდეს? თქვენ ძალიან ზუსტად იმ თემას შეეხეთ, რაც ძალიან სენსიტიური თემაა. 2012 წელთან შედარებით მილიარდით არის გაზრდილი ხარჯები, რომელიც ჩვენ ფიქრობთ, რომ აბსოლუტურად არაადეკვატური და შესამცირებელია. არაეფექტურმა მენეჯმენტმა, რომელიც აქვს ქართულ ოცნებას, ნებისმიერ სფეროში დაწყებული, რითიც ამაყობენ ახლა ჯანდაცვის პროექტებით და დამთავრებული ინფრასტრუქტურის პროექტების არ
განხორციელებით მოგცა ის, რომ არანორმალურად ბევრი ფული იხარჯება. არის შემილია მოგიყვანოთ მაგალითები, გამგეობები, სიპები, იმდენი იქმნება, რომ იქ თანამშრომელთა რაოდენობა ყველა რომ მივიდეს ერთ დღეს სამსახურში შეიძლება ვერ დაეტიო შენობაში და გარედადგნენ ეს ადამიანები. უაზროდ გაბერილია აპარატი, აღარ საუბრობ პრემიებზე. ანუ ბიუროკრატია უნდა შემცირდეს. არა მარტო ბიუროკრატია უნდა შემცირდეს, უნდა შემცირდეს ის უაზრო პროგრამები. ის უაზრო პროგრამები, რომელიც აი მაგალითად დანერგე მომავალი გაიხედე წარსულში და ასე შემდეგ, რომელმაც არანაირი ეკონომიკური ეფექტი არ მოგვიტანა, იმიტომ რატო არ მოგვიტანა და დავასრულებ ამით. იმიტომ კი და დავასრულებ ამით. არ მოგვიტანა, იმიტომ რომ აი ამ პროექტების განხორციელების შემდეგ ჩვენ არ გვაქვს და არც ექსპორტში, არც შიდა წარმოებაში, რომელიც ჩვენ მოქალაქეებს ან იაფ პროდუქტს მიცემდა, ან უფრო მეტ ვალუტას შემოიტანდა ექსპორტში. დასაგებია. ბატონო ირაკლი, ეკონომიკური ზრდით დავიწყეთ ჩვენ და თქვენმა ოპონენტმა, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელმა, არც თუ ისე სახარბიელო სურათი დახატა, თუ ასე გაგრძელდა, რა შეიძლება მივიღოთ, ვთქვათ, 15 წლის შემდეგ. შეგიძლიათ გითხრათ, რის გაკეთებას აპირებს ქართული ოცნების ხელისუფლება იმისთვის, რომ ჩვენ გქონდეს უფრო მაღალი ეკონომიკური ზრდა? მოგესალმებით. გამშვიდობებს. მივესალმები ჩვენს მაყურებელს. მოდით ახლა ცოტა ხნით პესიმიზმი გადავწიოთ გვერდზე და რეალურად შევხედოთ რეალურ სულაც როგორ ვითარდება საქართველო, როგორ ვითარდება საქართველოს ეკონომიკა ბოლო 4 წლის განმავლობაში. მე არაერთხელ მქონდა შეხვედრა, პირადად მე მქონდა შეხვედრები მსოფლიო ბანკის წარმომადგენლებთან, სულ რამოდენიმე თვის წინ მაგალითად მქონდა ინტერვიუ საერთაშორისო ფინანსური კორპორაციის ხელმძღვანელთან და იცით თქვენ რომ საერთაშორისო ფინანსური კორპორაცია არის მსოფლიო ბანკის ჯგუფი და ძალიან პოზიტიურად შეაფასა ქართული ოცნების მიერ გადადგმული ნაბიჯები განსაკუთრებით ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში და რაც შეეხება ეკონომიკურ ზრდას, რომელიც დღეს გვაქვს 3.5%, შემდეგ წელს იქნება 4.5%, 2018 წელს უკვე საერთაშორისო სავალუტო ფონდი პროგნოზირებს 5%, და ეს არის ერთ-ერთი საკმაოდ სტაბილური ზრდა განვითარებადი ქვეყნებისთვის რეგიონში, იმიტომ რომ მე ბატონიხავს მინდა შევახსენო, რომ მოხდა 2014 წელს მასობრივი დევალვაცია და ასე ვთქვათ რეგიონული კრიზისი ჩვენს რეგიონში და ძალიან კარგად მოიხსენება დღეს თელ საზოგადოებას, თუ რა სიტუაციაა თუნდაც თურქეთში, რუსეთში, სასომხეთში, აზერბაიჯანში და აქედან გამომდინარე ეს ავტომატურად აისახა ყველა ამ ქვეყნის განვითარებად ქვეყნების ეკონომიკურ ზრდაზე. ასე რომ 5%-იანი ზრდა ნამდვილად არ არის ცუდი ტემპი ეკონომიკური ზრდის. აქედან გამომდინარე მინდა გითხრათ, რომ უფრო პოზიტიური პროგნოზიც არსებობს და ჩვენი მთავრობის 4-პუნქტიანი გეგმა, რომელიც წარადგინა ბატონ პრემიერ-მინისტრმა რამოდენიმე დღის წინ, ცალსახად ასახავს იმ პროგრამას, რომ ჩვენ შეგვიძლია უფრო მაღალი კორექტირება მოვახდინოთ საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ პროგნოზირებადი მაკროეკონომიკური ზრდის უახლოეს წლებში და ის სტრუქტურული რეფორმები, ღია მართლობა, განათლების სისტემის რეფორმა და ინფრასტრუქტურული განვითარება არის ის მიმართულება, რომელიც შექმნის მინიმუმ 200.000 სამუშაო ადგილს. ეს არ არის უბრალოდ ციფრი მოყვანილი, იმიტომ რომ ვიღაცას ვინმეს მოსწონს ეს ციფრი, ეს არის აბსოლუტურად პროგნოზირებადი და რეალისტური, ეს არის მინიმუმ, რაც შეიქმნება უახლოეს წლების განმავლობაში და ყველა ის რეფორმა, რაც განახორციელა ქართულმა ოცნებამ 4 წლის განმავლობაში, მართლაც მოახდინა ქართულ ეკონომიკაში გარდატეხა. თქვენი აზრით, აი დასახელება იმის, რომ 200.000 სამუშაო ადგილი შეიქმნება მოსახლეობაში, როგორ შეიძლება იყოს ახმული მოსახლეობაში, რომელსაც ახსოვს უფრო მაღალი რაოდენობა, როდესაც მილიონ სამუშაო ადგილს პირდებოდნენ. შემდეგ იყო ლაპარაკი წლების განმავლობაში აი საქართველოს სიღარების გარეშე მაგალითად. მაგრამ ჩვენ ვხედავთ, რომ რეალურად გარდატეხა ამდენი წლის განმავლობაში არ მოხდა სამუშაო ადგილებთან დაკავშირებით. ახლა ახალი რაოდენობა გაჩნდა 200.000 ადგილი. ზოგადად მინდა შეგახსენოთ, რომ მართლაც ეკონომიკა და სამუშაო ადგილების შექმნა, ეს არის პირველი და ყველაზე მთავარი გამოწვევა ჩვენი ქვეყნისთვის. ეს არ არის მარტივი, მაგრამ იმ პროგრამით, რაც წარადგინა ქართულმა ოცნებამ, ეს არის აბსოლუტოდ რეალური. 2012 წელს შეგახსენებთ, რომ ქართულმა ოცნებამ ძალიან რთულ ვითარებაში ჩაიბარა მართლობა, თუნდაც ადამიანის უფლებების კუთხით და ბიზნესის თავისუფლების კუთხით. ეს პირდაპირი მაჩვენებელია ჩვენი ეკონომიკური ზრდის, იმიტომ რომ ინვესტიციების შემოსვლა, რატომ ხდება, რომ დღეს ინვესტიციები შემოვიდა 33% მეტი ბოლო წლების განმავლობაში, ვიდრე ნაციონალ
მოძრაობის მართლობის დროს, ანუ რო შევადროთ დეკადები. ერთადერთი მარტივი პასუხი, იმიტომ დღეს არის ბიზნესი თავისუფალი და ინვესტიციების შემოსვლის მექანიზმიც არ არსებობდა ადრე. ვიდრე ბატონ გიორგისთან გადავალ, კიდევ ერთ შეკითხვას დაგისვამთ. ბატონ ირეკლი, აი ის რომ არ აგვაქვს მაინც და მაინც შთამბეშტავი ეკონომიკური ზრდა, ანუ თქვენი საუბრიდან გამოდის ისე რომ ამ ყველაფერს აბრალებთ მაინც საგარეო ფაქტორებს. Თუ შეგიძლიათ მითხრათ რაღაც ნაბიჯები, რომელიც აღმოჩნდა, რომ არასწორად იყო გადადგმული, რაღაცაში არაეფექტური იყო მთავრობა და შიდა ფაქტორებზე შეგიძლიათ გაამახვილოთ ყურადღება, რამაც გავლენა იქონია, რომ ჩვენ არ გვაქვს მაღალი ეკონომიკური ზრდა. Ჩვენ გვჭირდება ჯანსაღი ანალიზი, ჩვენ გვჭირდება, რომ საზოგადოებამ დაინახოს რეალური სურათი რა ხდება. Როგორ შეიძლება არ გავითავისოთ ის რეგიონული ფაქტორები, რაც არსებობს. ჩვენ გვაქვს ექსპორტი, ჩვენ გვაქვს ურთიერთობა ჩვენ მეზობელ ქვეყნებთან და რასაც პირველია მათი ეკონომიკური მდგომარეობა პირდაპირ ისახება საქართველოს შიდა ეკონომიკურ მდგომარეობას. ეს შიდაზე კითხე, თვითკრიტიკული შეგიძლია თუ არა იყოს. რასაკვირველია, არსებობს ის ნაბიჯები და რეფორმები, რომელიც ვერ განხორციელდა 4 წლის განმავლობაში, სხვა შორის მინდა ვთქვა, რომ ძალიან რთული იყო 2 წლის განმავლობაში კოაბიტაციურ რეჟიმში მუშაობა და თანამშრომლობა. ეს ძალიან დამაზიანებელი იყო, ვერ განხორციელდა ის რეფორმები და ვერ მოესწრო ფაქტიურად ქართულმა ოცნებამ. ახლა მე კასპის მაჟორიტარი ბრძანდები კანდიდატი ვარ და დავდივარ, ხვდები მოსახლეობას და რაც დავინახე სურათში 2 წლის განმავლობაში თვითმმართველობა ჩაიბარა, თუნდაც რეგიონებში ჩვენ გვაქვს პრობლემა რეგიონების განვითარების. ფაქტიურად ქალაქი ძალიან კარგად ვითარდება, რეგიონული გამოწვევა არის რეგიონის განვითარება. ამიტომ უნდა ჩვენ გავაანალიზოთ ქართული ოცნებები ბოლო 2 წლის განმავლობაში გატარებული. კარგი, დაგიბრუნდებით კიდევ ბატონ გიორგი, როდესაც ორნიშნა ეკონომიკურ ზრდაზე საუბრობენ პოლიტიკური პარტიები. არის თუ არა ეს რეალისტური, თუნდაც მომდევნო 4 წლის განმავლობაში, რომ ამას რომელიმე პოლიტიკურმა ძალამ სწორი ეკონომიკური პოლიტიკით მიაღწიოს საქართველოში? დიახ, მე ვფიქრობ, რომ ეს რეალისტურია, ოღონდ რეალისტურია მხოლოდ ჩვენი პროგრამით, იმიტომ რომ ჩვენი ცვლილებები არის რეალურად ის რადიკალური ცვლილებები, რაც გვჭირდება. მაგალითად, როდესაც გადასახადების შემცირებაზე არის საუბარი, ჩვენ გადასახადებს მაგალითად იმპორტზე და ქონებაზე საერთოდ ვაუქმებთ და საშემოსაუდამოგების გადასახადებს ვანახერებთ. ანუ ჩვენ დგამთ იმ რადიკალურ ნაბიჯებს, რომელიც აუცილებელია ქვეყნის განვითარებისთვის. როცა ბიუროკრატიაზე ვსაუბრობთ, ჩვენ ვანახერებთ ბიუროკრატიას და ვანახერებთ სამინისტროების რაოდენობას. როდესაც ვლაპარაკობთ უცხოურ ინვესტიციებზე, ჩვენ ვართ ერთადერთი პარტია და ბლოკი, რომელიც გვთავაზობს ახალ მოდელს ინვესტიციების მოზიდვის, რომელიც არის 2.5% ნებისმიერ შუამავლს, რომელიც საქართველოში ინვესტიციების შემოტინებას აკეთებს. ჩვენი თანამოქალაქე ცხოვრობს თქვა საზღვარგარეთ, ის ჩართოთ ეკონომიკურ აქტივობაში, ამას გულისხმობს. არა, რა თქმა უნდა, ჩვენი თანამოქალაქები იქნებიან ძირითადი ნაწილი, მაგრამ ეს შეზღუდვა არ იქნება ნებისმიერ უცხოელსაც, ან რომელიმე საინვესტიციო ბანკში მომუშავე ადამიანსაც შეეძლება დამატებითი мотиваციის საფუძველზე დაარწმუნოს ინვესტორი, რომ სწორედ საქართველოში ჯობია ჩადება ინვესტიციების. და როდესაც აქ უკვე შექმნილი იქნება ის გარემო, რომელიც იქნება დაბალი გადასახადები, საკუთრების უფლება, რომელიც ვერც ნაციონალურმა მოძრაობამ და ვერც დღევანდელ დღეს ოცნებამ ვერ მოახერხა ის, რომ არ დარჩენილიყო მთავარ გამოწვევად, მაგალითად ეკონომიკური თავისუფლების ინდექსი, რომელიც გამოქვეყნდა Heritage Foundation-ის ბოლოს არ გულისხმობ, იქ თავარ გამოწვევად ისევ სამართლის უზენაესობა რჩება და ეს პრობლემა დღემდე ვერც ერთმა მთავრობამ ვერ მოახერხა რომ მოეგვარებინა. ეს ერთი საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია ყველა პოლიტიკურ ძალას, კი ბატონო, დაასრულეთ ამ შემდეგ. თქვენ ერთ-ერთ შემოყვანთან საუბრისას აღნიშნეთ, რომ სახ ბიუროკრატიას თუ შევამცირებთ, ეს ხო ეკონომიკაზეც აისახება. მე მინდა გითხრათ ცალსახად, რომ სახელმწიფო ვერასოდეს ვერ იქნება გამწევი ძალა ეკონომიკური ზრდის და ამის მაგალითი არის მაგალითად ის, რომ თვითონ სახელმწიფო აუდი ის დასკვნის მიხედვით 310 სახელმწიფო კომპანიიდან 231 არის მძიმე ფინანსურ მდგომარეობაში და მხოლოდ 2 არის კარგ მდგომარეობაში 310-დან 2 სახელმწიფო აუდიტის დასკვნით. ეს მეტყველებს სალსახად. შეგვიძლია იგივე ლატარიის კომპანიის მაგალითი მოვიყვანოთ და ბევრი სხვა, რომ სახელმწიფო ვერ მართავს კომპანიებს კარგად, იმიტომ რომ მათ აქვთ სხვა мотиваცია ბიზნესის მართვის და არა რეალურად რამე ეკონომიკური ზრდის. მათ აქვთ თავიანთი ახლობლების დასაქმების, თავიანთი პარტიიდან გაშვებული ადამიანების დასაქმების мотиваცია. გარისკავსკი აქ ჩდება შეკითხვა. გარისკავსკი რომელიმე პოლიტიკური პარტია ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ნამდვილად გადადგას ეს ნაბიჯი, იმიტომ რომ ეს არის იმ წუთას მყისიერად დაკარგული ადგილები, ადამიანები, რომლებიც ბიუროკრატიაში მუშაობენ და ჩვენ სულ საარჩევნო წლები გვაქვს მომავალში, ხო? ახლა 2017-ში, 2018-ში და
შემდეგაც. დიახ, ჩვენ გვაქვს კონკრეტული გეგმა იმ ადამიანებისთვის, ვინც ვისაც სამინისტროების ოპტიმიზაციის დროს გაუშვებს სამსახურიდან, ეს არის მათ ერთი წლის განმავლობაში, სანამ ისინი ალტერნატიულ დასაქმებას არ მოძებნიან, ჩვენ მათ გადავხდით ხელფას. ერთი სხვა შეიძლება მოგეჩვენოთ, აბა რაღაში ზოგავთ მაშინ თანხებს, მაგრამ პასუხი არის ძალიან მარტივი. მაგალითად, დღეს ეკონომიკის სამინისტრო 9 მილიონ ლარს თუ არ მეშლება იხდის ქირაში. რეალურად ამ ადამიანებზე იხარჯება ძალიან დიდი თანხები მივლინებებში, მანქანებში, მათ მომსახურებაში და სწორედ ეს არის ის კომპონენტი, რომელზეც ძირითადად მოხდება საწყის ეტაპზე დასობა. ჩვენ ვეუბნებით, რომ არ მოხვიდეთ სამსახურში, ჩვენ გადაგიხდით ხელფას და ეძებეთ მანამდე ახალი სამსახური. ეს არის შინაარსი. მე არ ვეუბნები, რომ მათ არ მოხვიდეთ სამსახურში, მე ვეუბნები ორ სამ ადამიანს, რომელსაც თქვენ ერთი და იგივე საქმეს აკეთებთ. მე მომიწევს მხოლოდ ერთი ორი თქვენგანის დატოვება. მეორეს, რომ იმ ადამიანს, რომელიც სამსახურით სახელმწიფო სექტორში ვერ იქნება უზრუნველყოფილი, მე მივცემ საკმარის დროს, როდესაც გადავხდი ხელფას და ის ნამდვილად ის დიდი უნარები და ის გამოცდილება, რაც მათ შეიძინეს სახელმწიფო სამსახურში, გამოიყენონ კერძო სექტორში და რეალურად შექმნან ეკონომიკაში დოლა. ამას შემთხვევაში აქვს შინაარსი, თუ კი სახელმწიფო ამასთანავე ქმნის გარემო, სადაც იქნება სამუშაო ადგილები, იმიტომ რომ ამ ადამიანებმა სადღაც უნდა ეძებონ ეს სამუშაო ადგილები. ხო, ამ მიმართულებით რა საქმე? ამ მიმართ ზუსტად ამ მიმართულებით არის ინვესტიციების მოზიდვა. ჩვენ თვლით, რომ უცხოური ინვესტიციები ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნის სწრაფი განვითარებისთვის, იმიტომ რომ საქართველოში არ ვინახავთ საკმარის თანხას იმისთვის, რომ ახალი საწარმოები, ახალი სამუშაო ადგილები შეიქმნას. ინვესტიციები არის ერთი პირდაპირ უცხოური. გადასახადებს, როდესაც რადიკალურად ამცირებს, ეს ნიშნავს, რომ ბიზნეს დარჩება მეტი თანხა და ექნება მეტი რესურსი იმისთვის, რომ განვითარდეს, დაიქირაოს ახალი ადამიანები, მოიზიდოს ახალი ტექნოლოგიები და გაცილებით უფრო სწრაფად გაიზარდოს, ვიდრე მანამდე სანამ მაღალი გასაგებია. ბატონ დავითანმიდა გადავიდე, ჩვენ მოусმინეთ სამ პოლიტიკურ ძალას, მათ თქვენს თავიანთი ხედვები, თავისუფალი დემოკრატების იდეა რაში მდგომარეობს, რაც განასხვავებს თქვენს პარტიას, თქვენი პარტიის შეხედულებებს აქ ნათქვამისგან. მოგესალმებით, მინდა მივესალმო, მე კასპის მაჟორიტარი დეპუტატი ვარ და ჩემი კოლეგა იყრის ეს ახლა კასპში. კასპში ბევრი რამე გაკეთდა, მაგრამ გასაკეთებელი მართლაც ბევრია, იმიტომ რომ ადგილობრივი თვითმმართველობა იმ სახით, როგორიც კანონშია, მარტო ჯერჯერ ფიქცია. ადგილზე რესურსები არ არსებობს და როცა არსებობს, ეს პირადად კარგად ვიცი, იმასაც ვერ იყენებენ. ან ხშირად სერიოზული პრობლემია, რომ ის რესურსი მაინც იყოს გამოყენებული ოპტიმალურად და მიზნობრივად. ასევე საბურთალოს სამორჩილოს მივესალმები, იმიტომ რომ საბურთალოზე ვიყრი კენჭს და ეხა საბურთალოზე ვიმყოფება თქვენი ტელევიზია. ჩვენ ყველანი აქავარ და ზოგადად ყველას უსურვებ, რომ წარმატებული იყოს თავის არჩევანში. მე მინდა ვთქვა, რომ ეკონომიკური ზრდის თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ზრდა უნდა იყოს მაღალი. ბოლო 8 წელია საშუალოდ 3.5-4% ვითარდება ჩვენი ეკონომიკა, ეს ძალიან დაბალია ეს ტემპი. ამიტომ ჩვენ გვიწერია, ამიტომ კი არა, ჩვენ გვიწერია, რომ ეს უნდა იყოს მაღალი და ეს შესაძლებელია მაღალი ტემპი იყოს დაახლოებით 7-8% და არა ორ ნიშნა რიცხვის. ეს მიუღწეველია. საშუალო მიუღწეველია. მიღწევადია ერთეული წელიწადი, თქვა შეიძლება 2020 თქვა, მაგრამ იყო აქ ნათქვამი 5%-ზე, საერთაშორისო ვალუტა ფონდი 5%-ს ყოველთვის წერს, ყოველ მეორე მესამე წლის პროგნოზი, მაგალითად 15 წელზეც 5 ქონდა დაწერილი და 16-ზეც 5 ქონდა დაწერილი, მაგრამ რეალურად 2.8 იყო და ეხლა 3 სპარგლებშია. ხო, ამიტომ ეს საერთაშორისო ფონდის პროგნოზი უწევს, თუ ხედავს ნორმალურ სიტუაციას, 1-2%-ით მეც წერს, რომ შესაძლებლობების მიხედვით ეს ვერ იქნება მიღწეული ვერც ერთ წელს, რაც სავალუტო ფონდზე წერა და ვერც რაც თვითონ ოცნებას ჰქონდა ციფრი ამ 4 წლის მანძილზე. ამიტომ ვიყოთ უნდა ვიყოთ რეალისტები. ორი ნიშნა ციფრის მიღწევა შეიძლება რაღაც მესამე ან მეოთხე წელიწად, თუ ყველაფერი კარგად განვითარდება, მაგრამ ჩვენი შეფასებით, მაგალითად, თუ პირველ წელს იქნება 5, შემდეგი წელი შეიძლება უკვე იყოს 7-8, მერე იყოს 9-10. რა გარღვევას აპირებთ, რომ ეს მოხდეს? გარღვევა რაში არის, იცით? გარღვევა არის, რომ მთავრობა უნდა იყოს ერთი კომპეტენტური, უნდა არსებობდეს პოლიტიკური ნება. ამის უმთავრესი საფუძველი არის ინვესტიციების მოზიდვა. საქართველოში ინვესტიციები ბოლო წლებში შემოდიოდა დაახლოებით მილიარდი დოლარის ოდენობით, რა ძალიან მცირეა, უფრო ადრე 2-ის იყო, თქვა 2007-ში, შემდგომ ომის შემდგომ ეს დაეცა და პრაქტიკულად ეხლა აღიდგინა, რომ მილიარდ ნახევრის ფარგლებში ავიდა და ეს პირველი 2 კვარტალის დაახლოებით უმიზნებს მილიარდ 400 მილიარდ ნახევარს ციფს. ჩვენ ვამბობთ, რომ თუ კარგი მუშაობა იქნება, მინიმუმ 2 მილიარდზე მეტი უნდა იყოს. 2.5 მილიარდზე შეიძლება ავიდეს და მე პირადად ვიცი, არაერთი მაგალითი, დღესაც ვესაუბრე ერთ ადამიანს ენერგეტიკაში,
ააშენეს ხესი, საშუალო ხესი, უნდოდათ კიდე განვითარება, მაგრამ რო დაინახეს, ესე იგი, საკითხები, რომელიც უნდა წყდებოდეს, თქვა ორ კვირაში, ერთ თვეში, ვერ წყდება 8 თვე, 10 თვე. მაგრამ ამას რო ინვესტორი ხედავს, თქვა რომ აქ აღარ მინდა. ეს არის თავარი მიზეზი ბატონ დავით. არა, მე გეტყვი, ბევრი რამეა, თავარი, თქვენ იცით რა, ჟურნალისტებს გინდათ რომ ერთი დიდი, საერთოდ ეს ადვილია რომ ერთი დიდი მიზეზი არ არსებობს, ერთი დიდი მიზეზი. არსებობს ბევრი წვლილმანი მიზეზი, რომელიც ჩვენ პროგრამაში გარკვევით წერია, თუ იმას შეასრულებ და პოლიტიკური ნება გექნება, შენ ამას გააკეთებ. გარემო, სასამართლო, ეხლა როცა სასამართლოზე წაიკითხოს უცხოელი ინვესტორი, მილიონობით როცა დევს ფულს, როგორ გონიათ ეხლა იმან არ იცის რა გარემო აქვს. ეს ჩვენ შეიძლება პოლიტიკური ასე ვთქვათ პროცესებიდან გამომდინარე სასამართლოებზე ალაპარაკი, სადღაც გარკული გავლენებით და ისარგებლობს ამთავრობის წევრები ან სხვა პირები, მაგრამ ეს ადამიანი უკვე შეშინებულია, ეხლა სასამართლოში რომ შეიტანს საქმეს რეალურად აღარ იცის, რეალურად სასამართლო არის თავისუფალი დამოუკიდებელი, ეს მეორე პრობლემა. მესამე, ანტიმონოპოლური სამსახური პრაქტიკულად არ შეგვიძლია, დომინირება ხშირად კარტელური ფასები. ვიძახით ამას რამდენი წელია, ერთი მაგალითი მითხარით ანტიმონოპოლური სამსახურის მიერ ერთი მაგალითი ვინმე დაესაჯა. ეს მიზეზები, რა თქმა უნდა, გეთანხმები აბსოლუტურად, რომ გავლენას ახდენს, მაგრამ საჭიროა თუ არა მაინც განსხვავებული ეკონომიკური გარემო შექმნა, თუნდაც რეგიონში სხვა ქვეყნებთან შედარებით. განსხვავებული საქართველო უკვე არის, ჩვენ ვამბობთ, რომ გადასახადების შემცირება, ეს არ არის მთავარი მომტანი ინვესტიციების დღეს საქართველოში. არის გარემოს თანამედროვე სტანდარტებზე მისადაგება. მე უკვე კენჭი უყარეს პარლამენტში და ჩვენ თავისუფალ დემოკრატიულ ერთი წლის წინ ამოვდნენ, რომ მოგების გადასახადი უნდა გაუქმდეს და დაიბეგროს მხოლოდ იმ ნაწილში, რაც გადის საწარმოდან გარეთ, ან რაც მიდის მფლობელის ჯიბეში. რაც რჩება განვითარებაზე, ის უნდა დარჩეს და არ დაიბეგროს. ამაზე ხმა გვაქვს უკვე მიცემული. ჩვენ თვლით, რომ შეიძლება საპენსიო რეფორმა, რომელიც წინა ხელისუფლებამ საერთოდ არ გააკეთა, ქართულმა უცნობმა, მე თვითონ ვიყავი ერთ-ერთი ავტორი ამისი, უნდა დაეწყო, თქვა, ამ რამდენიმე წლის განმავლობაში და კიდე 4 წელი გადაიდო. აი, აქ შეიძლება საშემოსავლო გადასახადის გარკვეულწილად 2-3%-ის გამოყენება ამ რეფორმაში. სხვანაირად, გადასახადების რადიკალურად შემცირება გამოიწვევს ბიუჯეტის შემცირებას, რომ ელემენტარულ სოციალურ და თუნდაც რეგიონალურ ხარჯებს შენ ვერ გაწევ. რაშიც ბატონ მიხელს განსხვავებული მოსაზრება აქვს. მოდი ჩვენ რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით, რამდენიმე წუთში და განვაგრძობთ ჩვენ საუბარს.